გამოშვებას პირველი არხის მიერ ექსკლუზიურად მოპოვებული ინფორმაციით ვიწყებთ. სვანეთში ნესკრა ჰესის მშენებლობის მოსამზადებელი სამუშაოების შეფერხებით მიმდინარეობს. მიზეზი ჰესის მშენებელ კომპანიასთან ხელშეკრულების გაწყვეტა. სააქციო საზოგადოება ნესკრა ჰიდროში აცხადებენ, რომ იტალიურ კომპანია სალინი იმპრეჯილოსთან ხელშეკრულება ურთიერთშეთანხმებით შეწყდა. ახალი საინჟინრო კომპანიის გამოსავლენად კი მიმდინარეობს მუშაობა. სოფელ ჭუბერში მილიარდიანი პროექტის დაფინანსებას დროებით აჩერებს ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკიც. IBRD-ის წარმომადგენელი ბრუნო ბალვანერა ამბობს, რომ სოფლიოში ცოტა კომპანია მოიძებნება, რომელსაც მსგავსი პროექტების განხორციელების შესაძლებლობა და გამოცდილება აქვს. ნესკრა ჰიდროში გაკეთებული პროგნოზით, სვანეთში მასშტაბური ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობის მოსამზადებელი სამუშაოები ნოემბრიდან განახლდება. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკმა პროექტს მხარი დაუჭირა სხვა საერთაშორისო ორგანიზაციების მსგავსად, თუმცა აღმოჩნდა, რომ საქმე ცოტა უფრო რთულადაა. კერძოდ, ნენსკრა ეძებს ახალ საინჟინრო კომპანიას, ეს საკმაოდ გამომწვევი პროექტია. საუბრობთ მილიარდი დოლარის სამუშაოზე. ცოტა კომპანიას აქვს მსოფლიოში შესაბამისი ტექნიკური და საინჟინრო შესაძლებლობები ამ სამუშაოს ჩასატარებლად. ველოდებით ახალი ტენდერის შედეგებს. ამის შემდეგ გავაგრძელებთ პროექტის მხარდაჭერას. მათი მიზეზებით ხდებოდა ეს რაღაცა არეულობა, რაც მოსახლეობაში იყო, ხალხთან ურთიერთობის პრობლემა ქონდათ ძირითადად ამ კომპანიის წარმომადგენლებს. აქედან გამომდინარე, სალინი იმპრეჯილო გადის ამ პროექტიდან. შესაბამისად ვართ ახლა მოლოდინში ახალი შემსრულებელი რო შემოვა და გაგრძელდება, განახლდება სამუშაოები.